გურჯაანის მე-12 საოლქო საარჩევნო კომისიაში საუბნო კომისიის წევრობისა და ხელმძღვანელი პირების მსურველთა რეგისტრაცია დაიწყო. კომისიის თავმჯდომარის მაია ჩუთლაშვილის განმარტებით განაცხადის შევსება შესაძლებელი იქნება 14 აგვისტოს ჩათვლით საოლქო საარჩევნო კომისიაში ან სპეციალური ელექტრონული პლატფორმის მეშვეობით. საოლქო საარჩევნო კომისია აგრძელებს აქტიური საქმიანობის პროცესს. ამ ეტაპზე ოლქში მიმდინარეობს საუბნო საარჩევნო კომისიის წევრობისა და ხელმძღვანელი პირების მსურველების რეგისტრაცია და მინდა განვმარტო ჩვენი ტელემაყურებლისთვის, რომ თუ კი მათ სურვილი აქვთ მონაწილეობა მიიღონ ამ შესარჩევ კონკურსში და მათ დროულად გაიარონ შესაბამისი რეგისტრაცია. რეგისტრაცია შესაძლებელია როგორც ოლქში მატერიალური სახით განაცხადის შემოტანით, ასევე სპეციალურ ელექტრონულ პლატფორმაზე კონკურსი CESCO-G-ზე შესაბამისი დოკუმენტაციის ატვირთვით. თუმცა განვმარტავ იმასაც, რომ კონკურსში მონაწილეობისთვის მსურველს აუცილებლად უნდა ჰქონდეს გამოცდა ჩაბარებული და ფლობდეს შესაბამისი კვალიფიკაციის დამადასტურებელ სერტიფიკატს. ისე რომ ოლქი აქტიურ მუშაობის პროცესშია, განაცხადების დასრულების შემდეგ ჩვენ უკვე ვიმუშავებთ ამ განაცხადების შესწავლაზე და კომისია სხდომაზე სახელობითი კენჭისყრით მოახდენს კომისიის წევრების არჩევას. დავამატებ იმასაც, რომ ვახსენე სერტიფიკატის ქონვა კომისიისთვის კიდევ ერთი დამატებითი არგუმენტი იქნება იმისთვის, რომ არჩეულ კომისიის წევრს ექნება კვალიფიკაცია, მას გარკვეული ცოდნა, წარმოდგენა ექნება იმ საქმიანობის შესახებ, რომელიც უბანზე ხდება, რაც საშუალებას მოგვცემს, რომ უბანზე კომისიებმა გამართულად და კანონმდებლობის შესაბამისად იმუშაონ.